მაშასე ჩვენ ბრუნდებით ეთერში, როგორც დაგვირდით, ქარელის მუნიციპალიტეტის გამგებელთან ერთად მოგესალმებით ბატონო ზაზა, მადლობას გიხდით გადაცემაში მობრძანებისთვის. დაზა გულიაშვილი იმყოფება ჩვენთან სტუდიაში. ბატონო ზაზა, როგორც სხვა ჩვენს წინასწარმოებს, იგივე კითხვები მაქვს თქვენთანაც თითქმის ანალოგიური. რა შეიცვალა თქვენი გამგებლობის პერიოდში ქარელის მუნიციპალიტეტში? მოგესალმებით თქვენ მაყურებელს და მადლობას გიხდით მოწვევისათვის. ჩემ მუნიციპალიტეტში გამგებლობის პერიოდში ძალიან ბევრი რამე შეიცვალა ხალხის სასიკეთოდ. გეტყვით, რომ მარტო ჩამონათვალს გავაკეთე პატარა თუმცა მაგის დრო გვაქვს. გზების ასფალტირება მოხდა ჩემ გამგებლობის პერიოდში 23 კმ/ნახევრის. ასევე მოხდა კანალიზაციის სისტემების 10 კმ-ის გამოცვლა. გარე განათებები მოხდა გაკეთდა 20 სოფელში. ასევე 5 საპროექტო სამუშაოები 2 ახალი სპორტ დარბაზი გავხსენით და დანარჩენ 3 რეკონსტრუქცია ჩაუტარეთ, 5 პროექტი გაკეთდა. საბავშვო ბაღების რეაბილიტაცია რემონტი მოხდა 15 არსებულისა, 5 ახალი საბავშვო ბაღი გაიხსნა. ასევე ვაპირებთ კიდე 3 ახალ საბავშვო ბაღზე დაწყებული გვაქვს პროექტირება. კულტურის სფეროში გაკეთდა ასევე 6 პროექტი, აქედან მოეწყო ქარელის კულტურის სახლი და სოფლებში მდებარე კულტურის სფეროები. ასევე გაკეთდა სკვერი გაკეთდა ქარელისთვის, რაც ესეთი გულსატკენი იყო და აქამდე არასდროს არ ქონია ქარელის ცენტრში. ასევე გაკეთდა წყალმომარაგების სისტემა, გაკეთდა შევიძინეთ 2 სპეცტექნიკა მოვლა დასუფთავებისთვის რაიონისთვის. ასევე ჩემ გამგებლობამდე არც ერთი ესე ვთქვათ ნაგვისურნა არ იყო ქარელის რაიონში და შეძენილი გვაქვს 270 ურნა. გაკეთდა ასევე ნაპირსამაგრები, რომელიც მთელი ძამის ხეობაშია და მილიონიანი პროექტი იყო ფაქტიურად. და ასევე სოფლის პროგრამებით თითქმის ყველა სოფელში გაკეთდა სხვადასხვა მიმართულებით სხვადასხვა სამუშაოები. აი ეს არის ის მოკლედ ჩამონათვალი, რაც რო შემიძლიათ. ბატონო ზაზა, მე მინდა გითხოთ, აი ქარელში ამდენჯერაც ჩამოსულ ვარ მე პირადად, ყოველთვის დამხოდრია ცუდი გზა, ცუდი გზები. აი მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა არ ყოფილა ბოლო პერიოდში, არ ვიცი რა მდგომარეობა არის და მაინტერესებს ამ კუთხით რა ხდება თუ მიმდინარეობს გზის რეაბილიტაციო სამუშაოები ქალაქში, რაიონს არ ხდება ამ შემთხვევაში. შიგ ქალაქში დარჩენილი გვაქვს ჩვენ 11 ჩიხი და ქუჩა ერთად აღებული. ეს 11 ქუჩა და ჩიხიც იმიტომ დაგვრჩა, ჩვენ 2013 წელსაც 14 წელსაც გითხარით, რომ 23 კილომეტრი დავაგეთ ელ რაიონში, მაგრამ აქედან დიდი რაოდენობა ნახევარზე მეტი თვითონ შიგ ქალაქში დაიგო, ისეთ უბნებშიც კი დაიგო ასფალტირება, ისეთ უბნებში მოხდა, სადაც ესე ვთქვათ, როცა ჩვენი უფროს თავობა რო ეძახის, რომ კარგი ცხოვრება ქონდა და კომუნისტების ცხოვრებას ეძახდნენ, იმ პერიოდშიც კი არ ყოფილა რა დროს დაგებული ასფალტი. და წელს შევაჩერეთ ასფალტირების დაგება იმის გულისთვის, რომ ქარელს წყლის მომარაგებაზე ქონდა პატარა შეფერხებები, ესე ვთქვათ, გრაფიკით მიეწოდება და წელს ჩვენ MGF-ის დაფინანსებით მივიღეთ 1.7 მილიონიანი პროექტი და 18-დან 18 საათიანი გრაფიკი ექნება ქარელს, ესე ვთქვათ, მაგის პრობლემა ქარელს ცენტრს მოხსნილი ექნება და აქედან გამომდინარე კომუნიკაციები იყო მიწისქვეშ სამუშაოები ჩასატარებელი და მაგის გულისთვის წელს შევიკავეთ. თავი ასფალტირება აღარ გავაკეთეთ, რომ არ გვინდოდა ესე ვთქვათ, ჯერ ასფალტი დაგვიგო, მერე დაგვიჭრა და წყლის მილები ჩაგვილაგებინა უკვე მიწისქვეშ. აქედან გამომდინარე დღესდღეობით არ ვიცი თქვენ ბოლოს როდის ბრძანდებოდით ქალაქში, მაგრამ დიდი ხანი არ ყოფილვარ და თუ ჩამობრძანდებით რეალურს, რასაც მიგეუბნებით, რეალურ სახეს დაინახავთ ქარელის ცენტრში, რაც ხდება. ბატონო ზაზა, რის გაკეთებას გეგმავთ? აი რა გაქვთ დაგეგმილი უახლოეს მომავალში ჩვენმა მაყურებელმა რომ გაიგოს? კი ბატონო, გეტყვით. უახლოეს მომავალში დაგეგმილი გვაქვს ჩვენ ესე ვთქვათ, ქალაქის ცენტრში გვაქვს, არა გვაქვს უпростоრად ყოფილი ავტოსადგურის შენობაზე ავტოსადგურის გაკეთებას ვაპირებთ, რაც ცენტრს მოაწესრიგებს ტრანსპორტის მიმოსვლას და ასევე ტაქსების სადგომის კეთილმოწყობას შეუწყობს ხელს, ასევე ვაპირებთ სტადიონის რეაბილიტაციას ვაპირებთ, გვაქვს ჩვენ ახალგაზრდები, რომლებსაც სათანადო სტადიონი არ გავგაჩნია იმისთვის, რომ ხელი შეუწყოთ და
ქარელში თვითონ ვაპირებთ ამის გაკეთებას, პლუს საზღვრისპირა სოფლებში, გამყოფი ზოლის მიმდებარე სოფლებში ჩვენ მოგეხსენებათ, რომ გაზიფიცირება 20 სოფელში გაკეთდა და დღესდღეობითაც მიმდინარეობს გამყოფი ზოლის მიმდებარე სოფლების სიახლოვეს მიმდებარე სოფლებში გაზიფიცირება. ასევე გავაკეთეთ და დღესდღეობითაც ორ გამყოფი ზოლის მიმდებარე სოფელში ვაკეთებთ წყალს. ეს ჩვენი ადგილობრივი ბიუჯეტით, პლუს ცენტრალური ხელისუფლება გვეხმარება და ატოცში, გულიკანთუბანში და კნოლებში კეთდება წყლის გაყვანილობა, ესე ვთქვათ, რომ შიდა მიწისქვეშ კომუნიკაციები ფაქტიურად მორჩენილი იქნება და ამ მიმართულებით უკვე ვაკეთებთ ჩვენი ბიუჯეტიდან გზის გაკეთებას. აი ეს არის ის პატარა მონახაზი, რასაც მომავალი წლისთვის ვგეგმავთ. გასაგებია, თითქმის იდენტური კითხვები გამომდის დღეს ყველა სტუმართან, თუმცა უნდა კითხოთ, არიან ადამიანების კატეგორია, რომლებიც ძალიან ცუდად აფასებენ თქვენს მუშაობას. და ამბობენ, რომ კარიერში არაფერი არ შეცვლილა იმ პერიოდში, რა პერიოდშიც თქვენ გამგებელი ბრძანდებით. რას უპასუხებთ იმ ადამიანებს და რას ფიქრობთ, რატომ ფიქრობენ ასე? არიციან იმ სამუშაოების შესახებ, რომელიც თქვენ ჩამომithვალეთ ახლა რამდენიმე წუთის წინ. PR-ის პრობლემა ხო არ არის ესეთ უხეშად რომ ვთქვათ? PR-ს რაც შეეხება ჩვენ უფრო ნაკლებად თავართ PR-ზე, ესე ვთქვათ, გადასულები. PR-ი შეიძლება ყველა გაკეთებულ საქმეს სჭირდება, მაგრამ გაკეთებული საქმიდან გამომდინარე, ესე ვთვლი, PR-ი ჭირდება იმას, ვინც საქმეს ვერ აკეთებს უფრო მეტად, ვიდრე საქმის გამკეთებას. საქმის გაკეთება იმას ნიშნავს, რომ ადამიანი, მე გეტყვით ახლა ერთ მონაკვეთს, ძამის ხეობაში ჩვენ 8 კილომეტრამდე გზა დავაგეთ, სადაც ჩვენსკენ განვითარებულია ყინწვისისა და სარკის მონასტრისკენ მიმდებარე ზოლზე სამონასტრო კომპლექსებია, ბევრი ტურისტია, მიმსვლელია, მომსვლელია, იქ 8 კილომეტრამდე გზა დავაგეთ და გეტყვით იმას, რომ არიან აი ზუსტად იმ მიმართულებით ხალხი, რომელსაც არაფრის დანახვა არ უნდათ. ნუ ახლა მაგ კატეგორიებს ჩვენ ძალით ვერაუხელთ ნეგატიურად განწყობილები არიან, ჩვენი ოპონენტები არიან, ფაქტიურად არიან ისეთი ხალხის რაოდენობაც, რომლებიც რომ ამ ხელისუფლების და ამ ჩვენი პოლიტიკის გატარებული კურსისა საერთოდ არაფერი არ მოწონს და არაფრის დანახვა არ უნდა. ასეთ კატეგორიას თუ ავიღებთ, ნუ არიან ასეთი მოქალაქეები სამწუხაროდ ჩვენს რაიონშიც, როგორც ყველა რაიონში. თქვენ ალბათ გაქვთ ხოლმე მოსახლეობასთან შეხვედრები, მიღების საათები გექნებათ ალბათ დაწესებული, მე ეს არ ვიცი, გაქვთ ალბათ ხო? მოდიან ალბათ მოქალაქეები, ძირითადად რა პრობლემებით მოგმართავთ თქვენ მოსახლეობა? მოგახსენებთ, მოსახლეობასთან მე თვითონაც რეგულარულად მაქვს შეხვედრა, თითქმის ალბათ კვირა არ არის რომ არ შეხვდე, 4 შაბათი დღე ჩემთვის და მოსახლეობისთვის ღია, ესე ვთქვათ, ჩემი კაბინეტის კარები შეუძლიათ მობრძანდნენ და მოდიან კიდევაც რა თქმა უნდა, თუ ამრავალი ხალხი მოდის, არის მოსახლეობა, რომელსაც ინდივიდუალურად პირადი, ესე ვთქვათ, ოჯახური საკითხების პრობლემები უდგათ, არის დაზიანებული სახურავები, რომელსაც ჩვენ კერძო სახლებს ვერ ვეხმარებით და ვერ ვუკეთებთ, იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯები არ არის ამაგისოდ გათვლილი, არის ესე ვთქვათ რაღაცა კატეგორია, რომელიც რო თვლის, რომ სოციალურად დაუცველია და ეკუთვნის სოციალური დახმარება, მაგრამ დღესდღეობით არ აქვს იმ რაოდენობის ქულა მინიჭებული, რომ სოციალური დახმარება აიღოს და აი ესეთი ელემენტი არის, ისეთი ხალხი, რომელსაც აწუხებს გაზიფიცირების საკითხები აწუხებთ, არის რამოდენიმე სოფელი გვაქვს რაიონში დარჩენილი, სადაც ჯერჯერობით გამრიცხველიანობაც არ მომხდარა და აქედან გამომდინარე აი მოსახლეობა ძირითადად ამ პრობლემებით მოდის ჩვენამდე. გასაგებია. ბოლო კითხვა, რომელსაც ყველა ჩვენ სტუმარს უსვამ დღეს, თქვენ როგორ ფიქრობთ, მაშინ როდესაც ამოგეწურებათ თქვენი გამგებლობის ვადა, როგორ დაგიმახსოვრებთ ქარელის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა? ეს კითხვა ალბათ მე არ უნდა დამისვათ ჩემი ვადის ამოწურვის შემდეგ ალბათ მოსახლეობას უნდა შევეკითხოთ, ისინი იტყვიან. არა, შევეკითხებთ მე რა თქმა უნდა. ისინი იტყვიან, როგორი მოყოლები არიან ჩემი მუშაობით, მაგრამ მე ერთს პირდები ჩემ მოსახლეობას, ჩემ მოქალაქეებს ერთს პირდები, რაც არჩევნებამდე შევპირდი და არჩევნების მერეც
პირნათლად წავდგები მათ წინაშე, მადლობასაც მოუხდი იმ ნდობისათვის და მე ჩემი დანაპირების, ესე ვთქვათ, 100% თუ არა 95% ფიქრობ შესრულება ექნება ჩემ გამგებლობის პერიოდში. აი ამ პირობას მე ვაძლევ ჩემ მოსახლეობას. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მობრძანებისთვის. მე წარმატებებს გისურვებთ. ქარელის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზაზა გულიაშვილი პასუხობდა კვირის რეალობის კითხვებს. ჩვენ კასპის გამგებელთან ერთად დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში.